ხმაური იყო 4 ოქტომბრის საქმის განხილვისას მოსამართლემ ადვოკატს სიტყვა შეაწყვეტინა. მანამდე 4 ოქტომბრის მითებზე ილაპარაკა ერთ-ერთმა ბრალდებულმა მურთაზ ზოდელავამ. მაგალითად მოიყვანა თავდაცვის ყოფილი მინისტრის ბაჩო ახალაია, რომელიც მოვლენების მთავარ ორგანიზატორად გამოაცხადეს. ასევე მოლოდინები იმასთან დაკავშირებით, რომ ვიღაცები ხალხის მხარეს გადავიდოდნენ. ზოდელავას შეფასებით აქცია მშვიდობიანი, სპონტანური და კანონიერი იყო და გამოძიება მძიმე მუხლების ნაცვლად პიკეტირების მუხლით უნდა მიმდინარეობდეს. ბრალდებულები, რომლებიც 4 ოქტომბრის მოვლენების ორგანიზატორებად არიან მიჩნეული, აბსურდულს უწოდებენ მტკიცებულებებს მათ წინააღმდეგ, რომ თითქოს ხელისუფლების დამხობაში მონაწილეობდნენ. სხდომაზე ბრალდების მხარის მტკიცებულებებს განიხილავენ. განიხილება პაატა ბურჭულაძის, მურთაზ ზოდელავას, ირაკლი ნადირაძის, ლაშა ბერიძის, პაატა მანჯგალაძისა და კიდევ 5 ბრალდებულის საქმე. ეს პირველი სხდომა მას შემდეგ, რაც ბაჩო ახალაია დააკავეს. ნატალი ჯახუტაშვილი ადევნებს თვალყურს ამ სხდომას, ის გვერდება პირდაპირ ეთერში და მოგვიყვება ვრცლად დეტალებზე. 4 ოქტომბრის საქმეზე პროცესი სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. შემდეგი სხდომა 15 იანვარს ჩაინიშნა. დღეს სასამართლოს დარბაზში მტკიცებულებების გამოკვლევა მიმდინარეობდა. პროკურატურის წარმომადგენლებმა მტკიცებულებების სახით მოიტანეს ვიდეო მასალები, ძირითადად სხვადასხვა სატელევიზიო ეთერებში გაკეთებული პოლიტიკოსების განცხადებები, მათი კომენტარები. დღეს სიტყვით წარსდგნენ ასევე თავადბრალდებული პოლიტიკოსები მოსამართლის წინაშე, რომლებიც ბრალს არ აღიარებენ, თავს დამნაშავეებად არ მიიჩნევენ. მურთაზ ზოდელავას ჰქონდა სხვათა შორის ძალიან ვრცელი სიტყვა და მან პირდაპირ განაცხადა, რომ 4 ოქტომბრის აქცია იყო სპონტანური პროტესტი და არავის არ დაუორგანიზებია ძალადობრივი ქმედებები, არავის მცდელობა არ ქონია იმისა, რომ ძალადობრივად განვითარებულიყო მოვლენები იმ დღეს და ასევე პოლიტიკოსები აცხადებდნენ, რომ 4 ოქტომბერმა არაერთი მითი შეიძინა, მათ შორის მურთაზ ზოდელავამ ახსენა ბაჩო ახალაიას და განაცხადა, რომ საერთოდ არანაირი კავშირი 4 ოქტომბრის აქციასთან მას არ აქვს და პოლიტიკოსები ძირითადად აპელირებდნენ იმაზე, რომ მათი განცხადებით პროკურატურის ნარატივი არის თავიდან ბოლომდე პროპაგანდისტული და მათი განცხადებით ხალხსაც არ შეჯერა ამ პროპაგანდის და იმის, რომ სახელმწიფო ხელისუფლების დამხობა შესაძლებელია უფლოდ და უიარაღოდ. ის სინამდვილეში არანაირი ძალადობას ადგილი არ ქონია. ყოფილიყო გადაგრებოდა, შედის როგორც იგივე ადამიანები, როგორც იგივე მომიტინგეები თუნდაც როგორც ორგანიზატორები თვალსაჩინო, ეს სამი დაეჭირა და მე გარეთ დავშევიდიყავ. ესე წარმოუდგენელი იყო სუფთა ადამიანებად. აი მართლა ვცდილობ გეუბნებით რა. ამიტომ ეს ყველაფერი არის პროპაგანდა, ეს ყველაფერი არის ხელისუფლების მიერ დაადგმული ერთი დიდი სპექტაკლი, რომელიც ხალხი უნდა რაღაცა დიდ გამოიყვანოს, თავარი არის ეს. ქვეყანაში არის დიქტატურა დამყარებული, ქვეყანა არის გასული კონსტიტუციური ჩარჩოებიდან, ქვეყანა მიტოვდა რუსეთისკენ დარგვა რუსეთში, ამიტომ ჭირდება ერთიანობა, ყველაფერი და გავაკეთოთ ამ ქვეყანაში, რომ ქვეყანა მშვიდობიანად არაზალადობრივად, მაგრამ გააზრებული ნაბიჯებით დავაბრუნოთ კონსტიტუციურ ჩარჩოებში. თეორიული პრაქტიკული ეს ყველაფერი ძალიან კარგია, მაგრამ არის დიდი პროპაგანდა, ვიცი ვიდეოებია. მრავალმილიარდიანი პროპაგანდა, რომელიც არის ამოდილი ვარ. იზოლაცია ხალხის ხალხური და ესე დაუშვებია. ძალიან კრეატიული პოლიტიკები ალბათ, ის ახალ ტიპოლოგია რომელსაც შეხვდა. მოლოდინები და ანტონიები. გამომაჯაში მუშაობთ ავსებდა როგორც მუშაობთ და სადღაც ხება წესიერი საქართველოს მოქალაქე. პატრიოტიზმის კანონში არის. მე არ ვემიჯნები ამ განცხადებებს, რასაც აქ ვლაპარაკობ. ხელისუფლების წყარო ამ ქვეყანაში არის ხალხი. მე ამაზე ვლაპარაკობდი. ეს ვიდეო პირიქით არგუმენტად გამოდგება. მე როგორც რიგითი მოქალაქე ისე მივდიოდი იმ აქციაზე. ხალხთან ერთად დგომა მინდოდა. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ცეცხლის კალოს მოწყობას ვაპირებდი. არ არსებობს ბუნებაში მტკიცებულება, რომ რაიმე ფორმით ან მარტო ან ვინმესთან ერთად ჩართული ვიყავი ხელისუფლების დამხობის გეგმაში.
ადვოკატები აცხადებენ, რომ საქმეში არ დევს არც ერთი მტკიცებულება, რითიც დასტურდება, რომ ბრალდებულებმა რაიმე სახის დანაშაული ჩაიდინეს. მათი განცხადებით ის ვიდეო მასალები, საჯარო განცხადებები, რაც პროკურატურის წარმომადგენლებს ჰქონდათ დღეს მოტანილი სასამართლოს დარბაზში, არის მხოლოდ პოლიტიკოსების პოლიტიკური შეფასებები, რაც შეეხება ბრალდების მხარის პოზიციას ამ პროცესის დასრულების შემდეგ. დღეს პროკურორმა არ გამორიცხა, რომ შესაძლოა საპროცესო შეთანხმება შედგეს მხარეებს შორის, თუ კანონმდებლობით გათვალისწინებულ კრიტერიუმებს დააკმაყოფილებენ ბრალდებულები, რაც იმას ნიშნავს, რომ ბრალდებულებმა უნდა აღიარონ დანაშაული და ასევე პროკურორმა განაცხადა ისიც, რომ პროცედურულად ჯერ ბრალდებულებმა უნდა მიმართონ შესაბამის საგამოძიებო ორგანოს ამ მოთხოვნით და მოგვიანებით უკვე პროკურატურა განიხილავს მათ ამ მიმართვას. ამ შემთხვევაში რაც იყო არის ის, რომ მურთაზოდელავამ ფაქტობრივად აღიარა სტრატეგიული ობიექტის ხელში ჩაგდების მცდელობა. რაში გამოიხატება ეს კონკრეტულად? თქვა, რომ ობიექტური იქნებოდა, ამაზე მსჯელობაო და სრულიად ობიექტური არის ამ საკითხზე სამართლებრივი პოლემიკის წარმოებაო. სტრატეგიული ობიექტის ხელში ჩაგდების მცდელობასთან დაკავშირებით. თქვენ ხედავთ ზოგადად მიდგომებს ბრალდების მხარისას, პირები, ვინც აღიარებენ, ინანიებენ ჩადენილ დანაშაულს და შემდგომში უდაოდ ხდიან მტკიცებულებებს, მათზე გარკვეული სამართლებრივი შეღავათები ვრცელდება. ამ შემთხვევაში ყველა ბრალდებულის მიმართ ინდივიდუალურად მოხდება შეფასება კონკრეტული საკითხის. ჩვენ წარმოვადგენთ ვიდეოს და ვამბობთ, რომ აი აქ არის გადაღებული დანაშაული და ნაჩვენებია, რომ სისხლის სამართლის დანაშაული ჩაიდინა და მე მაქვს ვიდეო მასალა, როგორ ჩაიდინა ადამიანმა სისხლის სამართლის დანაშაული, როცა ამ ვიდეოს ჩართავ, ძალიან მარტივი და ლოგიკური არ არის ეს. ახლა ატომური ფიზიკა, იქ უნდა ნახო დანაშაულის ფაქტი. დღეს მათ შორის ნიკა გვენცაძეს სამართლებით ჩაირთო რამდენიმე ვიდეო, რომელიც უნდა ადასტურებდეს იმას, რომ ნიკა გვენცაძემ ჩაიდინა სისხლის სამართლის დანაშაული და ძალიან ლოგიკური სამართლიანი კითხვა ჰქონდათ, რომ რადგან ორი ბრალი აქვს კონკრეტული ვიდეო, რომელ დანაშაულს ადასტურებდა. ეხლა ამაზე პასუხი ვერ მოვისმინეთ ძალიან მარტივი მიზეზის გამო. იქ ჩანს ნიკა გვენცაძის სახე, მაგალითად ნიკა გვენცაძის გადაადგილება, თუმცა იქ არ არის ასახული სისხლის სამართლის დანაშაული, შესაბამისად დუმილი პროკურატურის მხრიდან ასევე ლოგიკური და გასაგებია აბსოლუტურად. პაატა ბურჭულაძე დღევანდელ პროცესს არ ესწრებოდა, როგორც მისმა უფლებადამცველმა განაცხადა. დიდი ალბათობით შემდეგ სხდომას უკვე დაესწრება პაატა ბურჭულაძე. შეგახსენებთ, რომ ყველაზე მძიმე მუხლებით გამოძიება დაწყებულია სწორედ პაატა ბურჭულაძის, მურთაზოდელავას და ირაკლი ნადირაძის წინააღმდეგ. მათ ედავებიან სამუხს, ესენია სტრატეგიული ობიექტის ხელში ჩაგდების მცდელობა, ჯგუფური ძალადობის ორგანიზება და სახელმწიფო ხელისუფლების დამხობისკენ მოწოდება და შემდეგი სხდომა მათ საქმეზე 15 იანვარს არის ჩანიშნული.